დილამშვიდობისა დღეს 12 ივნისია და განთიადის სტუდიიდან გიორგი მერებაშვილი და რუსლან გეჯაძე მოგესალმებით ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ. დილამშვიდობისა, მადლობას გადაგიხდით იმისათვის, რომ დღევანდელ დილას ჩვენთან ერთად იწყებთ და ჩვენ გვაქვს იმედი, რომ არა მხოლოდ იწყებთ დღევანდელ დილას, არამედ მომდევნო საათნახევარს გაატარებთ ჩვენთან და ელოდებით და შეხვდებით დღევანდელი გადაცემის სტუმრებს, რომლებიც ვფიქრობთ რუსთან დამეთანხმების სხვადასხვა საინტერესო საკითხებზე შეაჩერებენ თქვენს ყურადღებას. გრძელდება გადაცემა, როგორც დაგკვირდით, პირდაპირ ეთერში მოძღვრთან ერთად დავბრუნდით, სეონები წარმოგიდგენთ შემოგვიერთდა და დიდი ღმის მინდა 100,000 მოწამის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური ირაკლი დუმბაძე. დილამშვიდობისა, მამაო. დილამშვიდობის, მოგესალმებით ყველას დიდი სიყვარულით. დიდი მადლობა ხანგრძლივი პაუზის შემდეგ ისევ გვიწევს შეხვედრა. მადლობა ამისათვის, რომ გამონახებთ დრო და გვესტუმრეთ. არაერთხელ გვისაუბრია ეთერს მიღმაც ვიხსენებდით თემაზე, როგორიც არის ეკლესიური ცხოვრება, მაგრამ რადგან უმნიშვნელოვანესი რამ არის, ამიტომ კარგი იქნება თუ კიდევ ერთხელ შევაჩერებთ ჩვენ ტელემაყურებლების ყურადღებას ამ საკითხზე. მამა ირაკლი, ჩვენ ვიცით სწავლებით, რომ ადამიანი, ასე ვთქვათ, კარიბჭე, როცა შედის ის ქრისტეს ნათელში, ეს ხდება, როცა ის იღებს ქრისტეს ნათლობას. თუმცა მხოლოდ კარიბჭეში შესვლა არ ნიშნავს ეკლესიური ცხოვრების დაწყებას. ხშირად ხდება ხოლმე ისე, რომ ბევრისთვის ეს დასაწყისი, დასასრული აღმოჩნდება ხოლმე სამწუხაროდ ეკლესიური ცხოვრებისა. აი, რას ნიშნავს ეკლესიური ცხოვრება და რას გულისხმობს ის თავის თავში? დიდი პირველ რიგში კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისათვის. ერთ რამეს უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რომ არსებობს ხორციელი ცხოვრება, არსებობს სულიერი ცხოვრება. ვიღაცისთვის ხორციელი ცხოვრება არის ხორციელი ცხოვრებაში გულისხმობთ, როცა ადამიანი გადართულია მარტო მატერიალური თქვა შეძენაზე, მისთვის როგორც პავლე მოციქული ამბობს, რომ მისი ღმერთი, მისი კუჭი არის, ან ფაქტობრივად ფიქრობს რა ასიავნო საკუთარ თავს და აი ხორციელი ცხოვრება ფაქტობრივად გულისხმობს აღვას. ადამიანი ზემოთ აღარ იხედება. მაგრამ ვიღაც შეიძლება სულიერი ცხოვრება იყოს, აი თქვა თუ ამ ადამიანი ამ რუტინიდან გამოვიდა, თქვა სადმე თეატრში დაესწრო, თქვა რაღაცა უფრო სულიერი თვალსაზრისით ხედავს ამ შეხედავს თავის ცხოვრებას და აი მატერიალის მიღვა კიდეც იგოს რომ რაღაცა სულიერი შეჰმატოს თავის ცხოვრებას, თუმცა კარგია რომ დასაწყისშივე განმარტოთ, რომ სულიერი ცხოვრება არ გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ აი ამ ცხოვრებას, არამედ ჩვენ გულისხმობთ და ვისაუბროთ ეკლესიურ ცხოვრებას, იმიტომ რომ ნამდვილი სულიერი ცხოვრება ეს არის ღმერთთან ცოცხალი ურთიერთობა. პირველ რიგში, როცა მე მიწევს ხოლმე მრევლთან საუბარ და განსაკუთრებულად ახალმოსულ ადამიანებს და ვისაც თქვა ხშირად შეიძლება ეჭვით ეპარებოდეს ხოლმე სულის არსებობაში, ეს არის ბუნებრივი, იმიტომ რომ არსებობს ესეთი გამონადგომი, რაც არ მიხილავს მისი დაჯერება ცოტა რთული არის. თუმცა ილია ჭავჭავაძის სიტყვის დავესესხები, საოცარი სიტყვები, რომ არსებობს რაღაცა, რომელიც თუ არ დაინახე, ისე ვერ დაიჯერებ მის არსებობას, მაგრამ არსებობს რაღაცა, რომელიც თუ არ დაიჯერე, ისე ვერ დაინახო. ჩვენ რო გვწამს, იქიდან გამომდინარე, ჩვენ უკვე სულის არსებობა, ღმერთის არსებობა, ჩვენ ყველაფერში მაქსიმალურად გვანახებს ღმერთი უკვე მის შემოქმედებას. მის შემოქმედებაში ხედავთ ღმერთს, ამ თავის შემოქმედებაში, რაც არის თქვა ეს უძვირფასესი და მოწესრიგებული სამყარო, თქვა რასაც უყურებთ, კოსმოსს რასაც ვეძახით ჩვენ, ხო? ასე რომ როცა მიწევს, თქვა ახალ განსაკუთრებულად ახალ დამწყებ ადამიანთან საუბარი, ყოველთვის ამაზე ვამახვილებ ყურადღებას, რომ აი თქვა როცა რაღაცა ძალიან გვიხარია, ან როცა ძალიან გვწყინს და გვტკივა, ვის უხარია და ვის ტკივა, ხო? თქვათ ყველაფერი ჩვენი სიხარული და თუ ჩვენი მწუხარება ხშირად ჩვენ გულთან ასოცირდება, კონცენტრირდება, ხო? აი გული ეგვეტკინება, გულში ძალიან გაგვიხარდება. ფიზიკური გააზრებით გულს თუ ავიღოთ, გული არის კუნთი, რომელიც თქვათ სისხლს ქაჩავს თელს ორგანიზმში და მის ერთადერთი ფუნქცია არის, თქვათ სიტყვაზე ნასოსის ფუნქცია, რომ გადაკაჩოს სისხლი თელი ორგანიზმში, მაგრამ არსებობს ფიზიკური გულის მიღმა, არსებობს ესე სულიერი გული, სადაც ეს ჩვენი სიხარული და ჩვენი ემოციები კონცენტრირდება, ხო? და ეს სულიერი გული სწორედ არის ცენტრი ჩვენი სულისა. როგორც ეკლესიის მამები ამბობენ, ამიტომ ადამიანი გარდა ფიზიკური პიროვნების არსებობს არის სულიერი პიროვნებაც, რომელსაც აქვს თავისი მოვალეობები, თავისი სულიერი მოთხოვნილებები. და აქედან გამომდინარე, ხშირად იბადება ესეთი კითხვა და ჩნდება ესეთი აზრი, რომ როგორც თქვათ, სხეულს ჭირდება კვება და სხეული კვება, თქვათ, ანუ სხეულის არსებობისთვის არის აუცილებელი, თქვათ,
სასიცოცხლო გარემო, თქვათ ეს არის წყალი, ჰაერი, თქვათ საკვები, ასევე სულსაც ჭირდება თავისი სასიცოცხლო გარემო და როგორც ეკლესიის მამები ამბობენ, ერთადერთი სასიცოცხლო გარემო სულისათვის ეს არის ღმერთთან ცოცხალი ურთიერთობა. სხვა შემთხვევაში ადამიანის შინაგანი ნელ-ნელა იწყებს ყდომას და აქედან გამომდინარე ადამიანი შეიძლება იყოს ფიზიკურად არსებობდეს, მაგრამ აი ცხოვრების აზრისი დაკარგული ქონდეს, აქედან გამომდინარე თქვათ ცენტრი მის ორიენტირი თქვათ ღმერთი არ არის. და აქედან ხდება ესეთი რამ, რომ ადამიანი თქვათ დღეს ფიქრობს, აი ამ მიზანს თუ მივახცე ცხოვრებაში, მე ბედნიერი ვიქნები, მიაღწევს იმ მიზანს და თქვათ აღარაფერი აღარ არის. ფიქრობს, რომ არაფერი არ ყოფილა თურმე ეს მიაღწევს სხვა მიზანს დასახავს ცხოვრებაში და მიაღწია თქვა იმ მიზანსაც და ხედავს, რომ არაფერი არ არის და ჩვენი ცხოვრება ესე არის. ამიტომ ხშირად მიფიქრა ხოლმე ესეთ რაღაცაზე, რომ რამდენი ადამიანი თქვა ყუდება აი ამ ცხოვრებისეული ყალბი ბედნიერებით, რომ თქვა უნდა რომ მიაღწიოს თქვა აი ხალხის თაყვანისცემას, რომ თქვა იყოს ხალხისათვის ძალიან საყვარელი, პოპულარული თქვა და რამდენი თქვა მსახიობი, რამდენი თქვა წარმატებული ადამიანზე ვსაუბრობ, თქვა მომღერალი ყოფილი, რომელსაც თქვა სიცოცხლე ნარკოტიკები დაუსრულებია, ხო, თვითმკვლელობით, რატო ხედა ესე იგი ეს რას მთელი თავისი ცხოვრება შეწირ, ესე იგი იმას ბედნიერების მოტანა არ შეუძლია. ესე იგი ადამიანი ხშირად ყუდება ხოლმე ამის აქედან გამომდინარე ამის თქმა მინდა და მაგრამ ამის პარალელურად შეიძლება ადამიანი იყოს რაღაცა ესეთი მდგომარეობა, შეიძლება არაფერი არ ქონდეს ადამიანს მატერიალური თვალსაზრისით, მაგრამ იყოს ყველაზე უბედნიერესი, ყველაზე აი ბედნიერი ამ ცხოვრებაში და მიყვარს ხოლმე ხშირად აი ანტონ სურუჟელის სიტყვების გამეორება ყავსო ნანახი ადამიანი ლოგინად ჩავარდნილიო, რომელსაც სხეულის არც ერთი კიდური არ უმუშავებდაო და მე მასე ბედნიერი ადამიანი არ მიხილავს ამ ცხოვრებაში, ესე იგი მე რო გამიაზრებია, ეხლა ლოგინად ჩავარდნილი ადამიანი თქვა მე რო წარმოვიდგენია, თქვა და აი უბედური საწყალი თქვა და აი სხვისი გადასაადგილებელი, გადმოსაადგილებელი ჩვენშიც არსებობს ხო ესეთი გამოთქვა, რომ ღმერთუნდა და ისე მოკვდე რომ არავის მოსავლელი არ იყო, მაგრამ თუნდაც შეიძლება ადამიანი იყო ასეთ მდგომარეობაში და ყველაზე ბედნიერი იყო, იმიტომ რომ შეიძლება ქონდეს ყველაფერი და არაფერი. ასე რომ მაგრამ არის და უკვე ბუნებრივად ჩდება ესეთი მდგომარეობა, ესეთი აზრი, რომ ღმერთი არის ბედნიერების მომტანი. მაგრამ ამ ღმერთმა ამ სამყაროში დაადგინა ეკლესია და გეუბნება, რომ თუ შენ გინდა რომ აი ამ ბედნიერების გამზიარებელი იყო, უნდა იყო აი ამ წიაღში უნდა შეაფარო თავი. იმიტომ რომ ამ წიაღს შეუძლია ადამიანი მართლა მიიყვანოს იმ დანიშნულების მიზნამდე, ვინც არის ჩვენის ღმერთი. მე ხომ მიფიქრე თქვა და ხშირად ვაანალიზებ, სადღაც ყველაზე კარგია როცა ადამიანი თქვა მამათა რა თქმა უნდა მამათა დარიგებებიდან იკვებები, მაგრამ მე თუ შენ ცხოვრებაში რაღაც არ რეალიზ და ისე ფაქტ ფუჭი არის, ხო? მე თქვა თუ მე რაღაც არ ვეცადებ ჩემ ცხოვრებაში ღვთისაგან ბოძებული სიტყვა ამის რეალიზაცია მოახდინო, მაშინ რაც არ უნდა მე ველაპარაკო სხვა ადამიანს, ჩემი სიტყვა იქნება ნახევრად სიმართლის მატარებელი, იმიტომ რომ ემოდა ვეცადო რომ ჩემი ცხოვრების წესიდაც დავამტკიცო ის ჭეშმარიტება, ხო? და სულ მიფიქრე ხოლმე რომ პატარა ბიჭი ვიყავ, ეკრო ეკლესიაში რომ მოვოდი და თქვა რა მომიტანა ეკლესიურმა ცხოვრება, ხო? ეკლესიურმა ცხოვრებამ პირველ რიგში ღმერთი შეგვძინა და ეს არის ყველაზე დიდი შეიძლება საგანძური, რაც კი შეიძლება ადამიანმა ამ ცხოვრებაში შეიძინოს და ყველაზე მთავარი აი ამ ეკლესიურ ცხოვრებაში შენ ხვდები რომ აი როცა ცდილობ რომ თქვა ცუდს განეშორო და ცდილობ რომ თქვა კარგი სიკეთით იარო და ღვთისცნებებით იარო, ხო? აი ამ ცნებებით ცხოვრება საბოლოო ჯამში მოგ აი რასაც ჯანსაღად სუნთქვა ქვია, ბედნიერად სუნთქვა ქვია, როცა თქვა წარსულში მოხედვისა ნაკლებად გრცხვენია. ანუ ეკლესიურ ცხოვრებას ადამიანის მოგ ნამდვილი ბედნიერება. და ხშირად ხდება ხოლმე ესეთი კითხვა, მაგალითად ამასთან და უსმენდი ერთ მოძღვარს, რომელსაც კითხვა დაუსვეს, რომ რამდენად შეგიძლია შენ დამიდასტურო, თქვა რით შეგიძლია შენ დამიტკიცო, რომ მართლმადიდებლობა არის ჭეშმარიტი სარწმუნოება. ეს მოძღვარი ეუბნება, რომ მე არც არაფერით არ შემიძლია დაგიმტკიცო, შენ მართლმადიდებლობა ჭეშმარიტი სარწმუნოება არის, უბრალოდ მე ჩემს ერთ მოძღვარზე გაგესაუბრები, ეს ცნობილი სასულიერო პირი არის იოანე კრისტიანკინი, რომელიც 2005 წელს გარდაიცვალა და მთელ სამართლმადიდებლობაში ცნობილი არის მისი სიყვარული, მისი ადამიანისადმი დახმარების უნარი და თავგანწირული სიყვარული, რომელიც მას გააჩნდა. ერთი იოანე კრისტიანკინის ნაირი ადამიანი მანახეთ სხვა სარწმუნოებაში თქვა, რომელსაც თავისი სულიერი ცხოვრებით ამგვარ სრულყოფილებას მიაღწიოს, რაც არის ქრისტეს მიერ სიყვარული. და ქრისტეს მიერ სიყვარული რა არის? საკუთარი თავის უკან დახევა და მოყვასის წინაპლაზე წამოწევა, ხო? ანუ შენ შეთავს უარყოფ იმისათვის, რომ ადამიანს მომესახურე, შეუძლია ხოლმე და ხოლმე ქრისტეს ცნებებს და ქრისტეს ცნებებს შეუძლია ადამიანის სრულყოფილ ადამიანად დაქციოს. ასე რომ ეკლესიური ცხოვრება არის უნიშნელოვანი ჩვენ ცხოვრებაში, თუმცა წეგას შე როგორც თქვი, რომ ეკლესიაში შევდივარ ჩვენ ნათლისღებით და
ადამიანი თქვა ხშირად მისთვის ეს კარი შეღება ხშირად იმ წინ იქვე მთავრდება, აი აქ არის თავარი პრობლემა ჩდება. თავარი რომ რამდენად ადამიანი აცნობიერებს იმ მიზანს, რა მიზნითაც ჩვენ ეკლესიაში მოვოდით. იმიტომ რომ ეკლესია მარტო არ არის, თქვა მონათლა მარტო იმას არნიშნავს, რომ თქვა მე ქრისტეს სახელი დაავრქვი, უკვე კაი ბედნიერი ვარ, მომეტევა ყველა ცოდვები და ეკლესიური ცხოვრება გულისხმობს პასუხისგებლობას. იმიტომ რომ როგორი პასუხისგებლობით ადამიანი ეკიდება თქვა თავის ამ ყოფით ცხოვრებაში, თქვა რაღაცა მოვლენებს, თქვა ხო, პასუხისგებლობას გრძნობს ჩვენი ოჯახის მიმართ, ჩვენი მშობლების მიმართ. მე საუკეთესო სიტუაციაში გულისხმობ ამას, რომ პასუხისგებლობას გრძნობს ადამიანი, თორე არსებობს პასუხისგებლო ადამიანებიც, ხო? ჩვენ პასუხისგებლობას გრძნობთ ჩვენი მოვალეობების მიმართ, ხო, რა ვთქვა, სამსახურის მიმართ და ესე ვართ, რაც არ უნდა თქვა ჩვენ ვეზარებოდეს, არ გვინდოდეს, განწყობა არ გქონდეს, ხო, ჩვენ გრძნობთ, რომ თუ ჩვენ რაღაც არ გავაკეთეთ, ბევრ რაღაცას მოვაკლდებით, ხო? თქვა სამსახურში არ მივა ადამიანი, არ მივა და თქვა ერთხელ კონტრაქტს გავაუქმებენ თქვა იმ სამსახურში. ესეო, როცა ადამიანი ეკლესიაში მოდის, ერთგვარი კონტრაქტი იდება ღმერთსა და ადამიანს შორის. ანუ აღთქმა. რას გეუბნება ქრისტე, რომ ქრისტე გეუბნება, რომ ვისადაც მე ვარ, ჩემი მოყვარული ადამიანები იქ იქნებიან და სად არის ქრისტე? სად ეს არის მარადიული მამის წიაღი, რომელიც არის ჩვენთვის ის აღთქმული სიკეთე, რომელსგანაც ჩვენ ვისწრაფით. ანუ ქრისტიანი როდესაც ეკლესიაში იწყებს ინათლება პირველ რიგში ეს პასუხისგებლობა უნდა გააცნობიეროს, რომ მან აიღო ვალდებულება, რომ ღვთისნება აღასრულოს. ჩვენ პირობაც დავდეთ, როცა ვინათლებით ეკლესიაში რომ მოვდივართ, ანუ კარიბჭეს ვაღებთ, რომ განვეშორებით ეშმაკისაგან ყველა მის საქმეებს და ამის პარალელურად ამის საპირისპიროდ შეუდგებით ქრისტეს. ანუ ეს პირობა დადებული გვაქვს და ეხლა რაც უნდა თქვა მე სიამოვნებს თუ არ სიამოვნებს, მიხარე თუ არ მიხარე, თუმცა სულიერ ცხოვრების განმავლობაში არსებობს ყველანაირი პერიოდი, არსებობს თქვა პერიოდი, როდესაც ადამიანი არის ძალიან შინაგანად გახარებული, არსებობს პერიოდი, როდესაც შინაგანად თქვა შევა წუხარების მომენტიც დადგეს, ხო? მაგრამ მე ჩემი მოვალეობა არის, რომ არა განწყობებს უყუროთ ჩვენ ჩემ შინაგანში რა განწყობაც არის, არამედ მე უყუროთ ჩემს პასუხისგებლობას. მაგ განწყობა ლოცვისა თუ არა, მაგ განწყობა ლოცვისა მე უნდა ვილოცო. მაგ განწყობა ტაძარში მისვლისა თუ არა, განწყობა ტაძარში მისვლისა მე მაინც ტაძარში უნდა მივიდე, იმიტომ რომ ქრისტე ღმერთი მეუბნება 6 დღე შენ თავს მოახმარე, 1 დღე მე დავითო. ეს არის ყველაზე მინიმუმი, რასაც ადამიანი წირავს თქვა ღმერთს, მაგრამ თუ აი გულწრფელად ვიძახილო, თუ ადამიანი ცილოს, რომ მარტო ეს ცნებიდან გამომდინარე კი არის ემსახუროს ღმერთს, არამედ გული გაუხსნას. ეს არის უბედნიერესი, უდიდესი სიკეთე, რაც კი შეიძლება ადამიანს ცხოვრებაში მიიღოს, იმიტომ რომ ღმერთთან ერთობაზე დიდი ბედნიერება ამ ცხოვრებაში არაფერი არ არსებობს. კითხო. მამა ირაკლი, საინტერესოა, რითი განსხვავდება საეკლესიო ცხოვრება საერო და სასულიერო პირებისთვის და რა არის რა მოდის თანხმედრაში? ანუ რა სხვაობებია? აი, ხშირად ვიფიქრე ხოლმე მაგაზე, რომ ესეც არასწორი წარმოდგენა არის, აი, მე ხშირად მრევლს ამაზე უმახვილებ ხოლმე ყურადღებას, რომ ჩვენს ერში არის ესეთი არასწორად და კარგია რომ ეს კითხვა დაისვენო, რომ არასწორი ტენდენცია არის და არასწორი მიდგომა ჩდება სულიერ საკითხების მიმართ. იმიტომ რომ ვიღაცისთვის აი თქვა ეკლესიაში სიარული მარტო მოწვლის მოვალეობა არის თქვა. აი ფიქრობს რომ თქვა ლოცვა ამდენი ლოცვა მე არ მჭირდება, თქვა ეს მონაზონის საქმე არის. ეს თქვა მოთმინება ჩემი მოვალეობა არა, მე ხო ქრისტე არა ვარ, თქვა მე არ შემიძლია ეს მოვითმინო. მე ამდენი არ მომეთხოვება და ხშირად მეუბნები რომ ზნეობრივი თვალსაზრისით თქვა, აი თქვა ადამიანის საკუთარ თავს რაღაცას თხოვს, მოძღვარი თხოვს საკუთარ თავს, ხო? ზნეობრივი თვალსაზრისით ჩვენი მოთხოვნილებები, ჩვენი პასუხისგებლობები ღმერთის წინაშე არ განსხვავდება. კი, მე უფრო მოძღვარის მოვალეობა რომ თქვა წინახაზე მიდიოდეს და მოძღვარსაც ამიტომ ვირჩევ ჩვენაც ცხოვრებაში, რომ მეტი გამოცდილება აქვს სულიერ ცხოვრებაში და მოძღვარსაც ეს დანიშნულება, ხო, რომ ზოგჯერ ხშირად მიფიქრე ხოლმე, რომ ადამიანს არასწორი დამოკიდებულება უჩნდება ეკლესიაში მოსვლისას მოძღვრის მიმართ, რომ მოძღვარი გონია ღმერთი და ღმერთის შიშზე უფრო მეტი მოძღვრის შიში აქვს ხოლმე და ეს არასწორი არის, იმიტომ რომ მოძღვრის მოვალეობა რა არის? არის მოძღვარი გზის მანიშნებელი, თქვა, როგორც თქვათ, მე რო დასავლეთში მივდივარ და თქვათ, ტრაფარეტი მეუბნება, რომ ეს გზა მეგეც ჩაგიყვას ბათუმამდე და ეს გზა თქვათ ფოთში მიდის, ხო? მოძღვარსაც აქ რო სულიერი შვილი მე და განსაკუთრებულად მრევლი პირველ რიგში, იმიტომ სულიერი შვილის კიდე და სულიერი მამობა კიდე სხვა მდგომარეობა არის. მრევლი და მოძღვარი. მოძღვართან მიდის მრევლის წევრი და ეუბნება, რომ მამა მე ამას ვაკეთებ. აი ამ ასე ცხოვრი და მოძღვარი ეუბნება, რომ შვილი ეს გზა მიგიყვანს ქრისტემდე და ეს გზა ქრისტემდე მიყვანებელი არ არის. აი ეს მოვალეობა აქვს მოძღვარს. მაგრამ
განსხვავება აი ეს თქვა ზნეობრივი თვალსაზრისით როგორც ეხან გითხარით ხო მრევლსა და მოძღვარს შორის არანაირი არ არის იმიტომ რომ როგორც მოძღვარს მოეთხოვება თქვა ქრისტეს ცნებების აღსრულება თუ მას ნამდვილად სურს რომ ერქვას ქრისტიანი ადამიანი ქრისტიანი მოძღვარი ასევე მრევლსაც მოეთხოვება რომ თუ მას უნდა რომ ერქვას ქრისტიანი და ქრისტეს სახელის მატარებელი იყოს ამ ქვეყანაზე მასაც ევალება რომ ცნება აღასრულოს ანუ ამ ხრივ განსხვავება არ არის და თუ ადამიანი საკაი თავის თავს თხოვს რომ ესე მისი პიროვნებისგან ითხოვს რომ ესე მიუდგეს ხო მე ღმერთი ძალიან ბევრი ძალასაც აძლევს ხოლმე ამ ცხოვრებაში რომ თქვა განსაცდელებსაც გაუძლოს და ასე შემდეგ მამა ირაკი ხშირად გსმენიათ ალბათ თქვენს რომ ბევრი ადამიანი მიუხედავად იმისა ჩვენ ვისაუბრეთ ხო რომ აი ქრისტე თავად ამბობს რომ მე ვარ კარი მე ვარ ჭეშმარიტება და ეკლესიური წიაღის გარეშე თქვა რთულია და შეუძლებელი პრინციპშიც ხო მასთან მისვლა რა თქმა უნდა თუმცა ბევრი თვლის რომ უყვარს ქრისტე შეიძლება სხვა ეკლესიურზე მეტად ზნეობრივი იყოს და წმინდად ცხოვრობდეს რასაჭიროა ჩემსა და ღმერთს შორის შუამავალი რასაც ეკლესიამ თავაზობს ღმერთი ისედაც ხედავს ჩემს გულს და ასე შემდეგ აღარ გავაგრძელებ ჩამონათვალს აი რამდენად თქვათ მცდარი შეხედულებაა ეს და აი რა პასუხი გვაქვს აი რატომ არ შეიძლება აი უთხრათ ასეთ კატეგორიასაც რატომ ვერ გადავრჩები თუ კი მე ეკლესიის გარეშეც ვარ შეიძლება სხვაზე მეტად ზნეობრივიც კი ბატონო მოდი ესე თქვათ ეკლესიური ცხოვრება როგორც წეგან თქვით გულისხმობს ქრისტეს ცნებებით ცხოვრებას ანუ ეკლესიის წიაღში ჩვენ გვინდა რომ პირველ რიგში როცა მიზანს ვეუბნები ადამიანს ახალმოსულ ადამიანს რა მიზანი აქვს ეკლესიაში მოსულ პიროვნებას პირველ რიგში ამაზე ვუმახვილეთ ყველა ხას რომ ვუმახვილეთ ყურადღებას რომ ეკლესიური ცხოვრება გულისხმობს ღმერთის უფრო მეტად გაცნობას და ამ ღმერთის მარტო გაცნობას არა სიყვარულს იმიტომ რომ ეკლესია მასთან ზიარებს უმთავრეს ზიარებს რაც იმის მიღმა შეუძლებელია აი ნახეთ ქრისტეს მოსულ ადამიანს მეუბნება რომ მაუ რასაჭიროა თქვა რომ თქვა მოძღვართან მივიდე იმიტომ მე აღსარება სახში შემეძა ხატების წინაშე თქვა მეც ვეუბნები მეც ვაბარებ აღსარებას მეც ვამბობ აღსარებას სახში ხატების წინაშე თქვა ყოველ საღამოს აი მე ესე ვცდილობ რომ ყოველ თვალი გადავალო გამლიდღეს და ჩვენ თუ რამე არასწორი ყოფილა ღმერთის წინაშე ცოცხალი ღმერთის წინაშე პატიება ვითხოვ მაგრამ სადღაც ხონა დადასტურდეს რომ თქვა მე შენდობა მივიღე და ღმერთი ეუბნება მოციქულს ქრისტე ეუბნება თავის მოციქულს რომ როცა სული წმინდის მადლს მიფესო ვინც შეკრათ ამ ქვეყანაზეო შეკრული იქნება ვინც გახსნილი იქნება ანუ ვისაც მიუტევებთ ვისაც არა და არ მოდი ყველა მოძღვარზე ხელდასხმე სწორედ ეს მადლი მოდის და მე როცა ადამიანი მოდის და აღსარებას ამბობს აი ამ შენდობის მადლით ეძლევა პატიება ამ ადამიანს მაგრამ აი მე შემეძა წმინდა წერილიც ვიკითხო მამათა გამონათქვამები თქვა განმარტებები ვიკითხო და ძალისვალ ქრისტიანის მოვალეობა არის მაგრამ ერთადერთი რა რასაც ადამიანის სახში ჯდომით ვერ მიიღებს ეს არის ზიარება. იმიტომ რომ ქრისტე გვეუბნება ჩვენ ნახეთ როგორ ვართ ჩვენ ვართ ზიარების გარშემო გაერთიანებული ადამიანი. მორწმუნეთა სახარებაში არის ესეთი სიტყვები რომ სადაცაო ესე იგი სადაცაო ძორიო მუცა ორბების შეკრებებაო ქრისტე ამბობს და მამები ამბობენ რომ ესო მაცხოვარმა თავზე იწინასწარმეტყველა რომ ქრისტე თავს გთავაზობს ყოველ ზიარებაში ხო როცა ჩვენ ქრისტიანი ვართ ზიარების გარშემო გაერთიანებული ხალხი პირველი მოციქულებით აი ამ პურის გატეხვის გარშემო ერთიანდებოდნენ სიყვარულის აღაპებს ეწეოწოდებდნენ წირვის უმთავრესი არწით სწორედ მაგია რომ ჩვენ უნდა ვეზიაროთ ხო სიტყვის ღვთის სიტყვის მოსვენა ლოცვა კი ამის შემადგენელი ნაწილი მაგრამ უმთავრესი მიზანი ჩვენ რისკвиსაც ჩვენ ტაძარში მივიდეთ არის ზიარება სახში არავინ არ მოგვიტანს კი შეიძლება როგორც ავადმყოფს მოგვიტანო სახში გვაზიაროთ მაგრამ ეს გამონაკლის შემთხვევაში მაგრამ ზიარება არის უმთავრესი ამიტომ ადამიანი რომელიც ამბობს რომ მე შემიძლია ვიყო ეკლესიური ქრისტეს ეკლესიის გარეშე ეს საკუთარ თავს იტყობს გარდა ამისა არავინ არ მოიტყობს თავი რომ მე შეიძლება გარეგნულად ძალიან ზნეობრივი ადამიანი ვიყო ძალიან მაგრამ ქრისტეს ნება რა არის რომ ქრისტე გვეუბნება რომ მან ნამდვილი მორწმუნე ის კი არა თქვა რომ ვინც კაც კარკალავს არ იპარავს არ მრუშობს არამედ ქრისტე ადამიანის საზომის მაღლააცია თქვა თუ კი იყო ადრე 5 ბალიანი სისტემა 10 ბალიანი სისტემა უნდა აგვიწია რომ თუ შენ გინდა რომ ნამდვილი მორწმუნე გერქვას გონებაშიც არ უნდა გაივლო არაფერი და ეხლა მოდი აბა მითხავს ვიღაცა რა თქვა ჩემს გონებაში თქვა რაღაცა არაფერი ცუდი არ გავლებულა აზრი არ მოსულა ცუდი თქვა რა ვიღაცის მიმართ არ შემშუორებია გარეგნულად ჩვეულები მოწესრიგებული ადამიანი ვარ პატიოსანი ადამიანი ვარ
შინაგანად რა ხდება ეს არის უმთავრესი ხო და ღმერთის წინაშე რო დადგები მე რო ადამიანს საკუთარ თავს ვეღარ ვიტყვებ იმიტომ რომ ჩვენი შინაგანი ბუნება ღმერთის გარეშე არის მკვდარი ავადმყოფი და ეკლესიური ცხოვრება გულისხმობს სწორედ ამ ავადმყოფობისგან განკურნებას და მთელი ადამიანის ჩამოყალიბებას რაც უნდა იყოს ზეციური სასუფევლისათვის მისაღები ადამიანი ხო ეს სიტყვას ვიტყოდა და დავამთავრებ რომ ესე წერია სახარებაში ხო ქორწილის სასუფეველო ჩვენ ვადარებთ სიცის ქორწილს და სიცის ქორწილში ვიღაცა შეუფერებელი შესამოსლით შემივიდა ხო და შეუფერებელი შესამოსლით მისვლა ნიშნავს განუკურნებელი მდგომარეობით მისვლა სამ სასუფეველოში ასე რომ ვერავინ ვერ შევა ამიტომ ქრისტიანის ცხოვრების უმთავრესი მომენტია სწორედ ეს არის რომ მან უნდა განიკურნოს საკუთარი თავი ეკლესიის დახმარებით რომელიც ეკლესიის არის ქრისტეს სხეული და გამზადებული ამისთვის ქორწილი დიდი მადლობა მამა ირაკლი საინტერესო საუბრისთვის გმადლობთ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდა სტუდიის მომდევნო სტუმარი ქალბატონი მზია სურგულაძე კორნელი კეკელიძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის წყაროთმცოდნეობისა და დიპლომატიკის განყოფილების ხელმძღვანელი მოგესალმებით ქალბატონი მზია დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის გიმოცავთ პირველ რიგში ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის 60 წლის იუბილეას დიდი მადლობა დიდი მადლობა ყველა თანამშრომელს დიახ საინტერესო რა შეისწავლის თქვენი განყოფილება და რა მასალაა დაცული იქ რა ისტორიული მნიშვნელობის მასალები დიახ ჩვენთან საერთოდ ჩვენს დაწესებულებაში განყოფილებები გამიჯნულია ერთმანეთისაგან ზუსტად მასალის მიხედვით ის მასალის სახეობის მიხედვით ყველა რასაკვირველი ხელნაწერია ისე ფართო აზრით ეს იქნება თვითონ წიგნი ხელნაწერი წიგნი თუ ისტორიული საბუთი მაგრამ მათ შესწავლას სჭირდება სრულიად განსხვავებული სპეციალობის ადამიანები და მეთოდოლოგიურადაც და შენახვის პირობები აქვთ საერთოდ და ისე რასაკვირველია მათ სრულიად განსხვავებულ პირობებში სწავლობენ განსხვავებული სპეციალობის მკვლევარები ამიტომ გაიმიჯნა იმ თავითვე ეს ჩვენი სამეცნიერო განყოფილებები აი კოდიკოლოგიის თქვენ გქონდეთ ამის განყოფილების შესახებ გადაცემა იქ არის საკუთრივ ხელნაწერი წიგნი მაგრამ აი წყაროთმცოდნეობისა და დიპლომატიკის განყოფილებაში შეისწავლება მხოლოდ ისტორიული საბუთები ესენი ფორმითაც კი განსხვავდება ხელნაწერი წიგნისაგან ეს არის თითო ფურცელი ან ორი ფურცელი სამი ნუ 5-6 ფურცელი აი უფრო დახვეული გრაგნილი სახით იყო შემორჩენილი ხა ჩვენ კი ვასწორებთ ამათ მაგრამ თავისთავად ასე ინახებოდა ესენი ხლა თავისი დანიშნულებით ეს გახლავთ იურიდიული საბუთები როდესაც იქმნებოდა ის ჩვენ ვეძახით მათ ისტორიულ საბუთებს მაგრამ თავის დროზე ეს იყო იურიდიული საბუთი იყო ესე იგი დოკუმენტი იყო ისა რომელიც აი უფლებრივ ურთიერთობებს არეგულირებდა ქონებრივს ესეთი სტატუსებს სოციალურ სტატუსებს ადგენდა და მსგავსი შინაარსის საკანონმდებლოც შეიძლება ყოფილიყო მაშინ ნორმა ჩადებული შეიძლება კი არა ყოველთვის ნორმაზე იყო აღმოცენებული თვითონ ეს დოკუმენტი მაგრამ საკუთრივ საკანონმდებლო შინაარსის სამართლებრივი ძეგლების უკვე ხელნაწერებია და ის ანუ დაახლოებით რომელ საუკუნეებს მოიცავს მოღწეულობის მიხედვით ვითვლით ჩვენ თორემ რასაკვირველია ინფორმაციულად ვიცით რომ ვთქვათ მე-6 საუკუნიდან ესეთი ტიპის დოკუმენტები გაიცემოდა გვაქვს აი პირდაპირ აგიოგრაფიაში ასეთი მინიშნებები მაგრამ შემონახული და მოღწეული აქედან იწყება ათლა ათლა იწყება აი მე-11 საუკუნიდან სამწუხაროდ ვთქვათ ისე დიდი მეფის როგორც იყო დავით კურაპალატი არც ერთი საბუთი არ გვაქვს მოღწეული მე-11 საუკუნიდან გვაქვს მაგრამ ისიც თითოეულა სულ 4 საბუთი გვაქვს ბაგრატ მე-4-ის საინტერესოა ეს მხოლოდ ქართული ხელნაწერებია დაცული თუ სხვა საბუთები არა სხვებიცა გვაქვს რასაკვირველია ჩვენ გვაქვს ოსმალური დოკუმენტებიც ჩვენ გვაქვს ქართულ ესეთი სპეციფიკური მოვლენა ქართულ სპარსულს ვეძახით ჩვენ ორენოვანი საბუთებია იმ პერიოდში როდესაც აი ეს ირანის პროტექტორატი ვიყავით იყო ესეთი ვთქვათ მე-16 მე-16-ის ბოლოდან იწყება სულ ბოლო ათეული წლებიდან მე-17 საუკუნე მე-18 საუკუნე აღმოსავლეთ საქართველოში გაიცემოდა
გაიცემოდა ქართული საბუთი და უკანა მხარეზე უკვე ირანელი მოხელე თავის რეზოლუციას ადებდა და კაი მოზრდილი ტექსტი არის ამ სპარსულ ენაზე შემორჩენილი. ხალხამდე აი საინტერესოა თქვათ მკვლევარებს ეს ანდერძ მინაწერები მათთვის რა საინტერესო შეკითხვებზე სცემს პასუხს. გარდა იმისა, თქვათ აი რაზეც ვისაუბრეთ. ხო, ეს იგი ისტორიული საბუთები მოგეხსენით, რომ ეს არის ჩვენი ძირითადი მიმართულება, მათი აღრიცხვა, შესწავლა და გამოცემა. ჩვენ აი ტომებს ვცემთ ეს ქრონოლოგიური თანმიმდევრობით ამ ისტორიული საბუთებისას. მაგრამ გარდა ისტორიული საბუთებისა, რომელიც ფიზიკურადაც საბუთია, არსებობს კიდევ დოკუმენტური წყარო სხვა სახეობა. ეს გახლავთ აი თქვენ მოგძანეთ ანდერძ მინაწერი ეგრეთ წოდებული. ნუ ამას უფრო კოლოფონებს ეძახიან ლათინურის ენის საფუძველზე დასავლეთ ევროპულ მეცნიერებაში და ჩვენთან შემორჩა ეს ტერმინი აქვს თვითონ აი ამ მასალას ქვიეს ეძახის ძველი გადამწერი და მწიგნობარი ანდერძი და მინაწერები. ეს არის უძვირფასესი წყარო ახლა ჩვენთვის ეს ხელნაწერებშიც არის გაფანტული ძირითადად ხელნაწერებში და საკმაოდ საინტერესოა კვლევის ფასადში. ეს არის უზომოდ საინტერესო და ეს არის ჩვენი მთავარი ორიენტირი აი ამ ანდერძ მინაწერებში დაცული ინფორმაცია თუ როდის შეიქმნა ესა თუ ის ხელნაწერი, ვინ შექმნა, საზოგადოების რომელი ჯგუფები ზრუნავდნენ ხელნაწერების შექმნას, ეს გამომცემლობები არ არსებობდა, ეს ადამიანების ენთუზიაზმით და პირადი დაინტერესებით იქმნებოდა რა ეს ხელნაწერები, სულად კერძო პირები მეფეც როდესაც უკვეთავს ის იმ შემთხვევაში როგორც კერძო პირი ისე უკვეთავს ამ ანუ ეს არის ფეოდალური ელიტა რომელმაც საერთოდ შექმნა ეს ხელნაწერული მემკვიდრეობა ჩვენამდე არსებული და მთელი ფეოდალური კულტურა ჩვენი შუა საუკუნეების კულტურა რა თქმა უნდა ამას ძალიან დიდი დანახარჯები ახლა თან და სხვა ვერც შესძლებდა ვერც მატერიალურად და ვერც თქვათ განსწავლულობის მიხედვით წოდებრივ საზოგადოებაში მხოლოდ ამ ელიტებს ესმით აი ასეთი კულტურული ძეგლების მნიშვნელობა. მხოლოდ მათ შეეძლოთ და მნიშვნელობაც მათ ესმოდათ. დიახ. ახლა ანდერძ მინაწერებში ინფორმაცია არის ხოლმე ნაირ-ნაირი. ახლა ყველა მკვლევარისათვის არის უდიდესი სიხარული, როცა გადაშლის ხელნაწერს და აქვს ანდერძი და აი ან გაფანტული ეს მინაწერები. ხშირად ხელნაწერები არის დაზიანებული. ან თავი აკლიან ბოლო განსაკუთრებით სწორედ ამ ნაწილებში ხოლმე ეს. აი დაახლოებით ჩვენ ანოტაციას ვეძახით. დღეს წიგნს გადავშლით, ეგ ძირითადი ის, იგი ავტორი ვინ იყო, თუ თქვა თარგმნილია ვინ თარგმნა, როდინდელი ავტორი საუკუნეს, იგი დროში და სივრცეში მოკლედ ათავსებს ეს ანდერძ მინაწერი აი ამ ხელნაწერს და ამ გარდა იმისა, რომ აი ასეთ ისე იგი ადგილს გვიჩვენებს, სად შეიქმნა, ვინ შექმნა, რომელი ავტორია, თარგმნილი ორიგინალურია თუ ნათარგმნი, ამას ჩვენ ანდერძ მინაწერები ვატყობინებენ ხოლმე. გარდა ამისა, აი ამ მინაწერებში არის კიდევ უაღრესად საინტერესო ისტორიული ინფორმაცია. შეიძლება ვთქვათ ამ დროს, აი ამ დროს რომ, როდესაც ვთქვათ ალფ-არსლანი შემოვიდა და აი ამ დროს იწერებოდა ესა და აქ ჩვენ მონასტერში ვიღაცა ბერები ამას და ამას ვაკეთებდით. აი ესე იგი ისტორიულ ფაქტზე შეიძლება გაგვიყვანოს. შეიძლება კი არა ეს ძალიან ხშირად არის. შეიძლება მინაწერმა გვითხრას რომელი ჩვენი მეფე ვთქვათ რომელ ბიზანტიურ ტიტულს ფლობდნენ, მოიხსენიებენ ზუსტად იმ ტიტულით, რომელიც მას ვთქვათ დავით აღმაშენებელი სევასტოსი რომ იყო, ეს ჩვენ ვიცით მარტო აი ეს წყაროსთავის ამდენად ეს როგორ მნიშვნელობას ზენს ძალიან მნიშვნელოვანია. და არის კიდევ მესამე ჯგუფის, ესე იგი ერთი კითხავით ესეთი ესენი თვითონ ძეგლთან დაკავშირებული ინფორმაცია, მეორე შეიძლება ისტორიული ინფორმაცია იყოს გაბნეული და კიდევ შეიძლება იყოს ძალიან საინტერესო, რომელიც ავსებს ჩვენს აი ვაკუუმს ჩვენი ისტორიული წყაროებისას, ეს გახლავთ, ნუ ჩვენ სინოდიკონებს ვეძახით ამას, ეს გახლავთ ასეთი მემორიალური ოჯახის წევრების, გარდაცვალების, ქორწინებების სხვა რაღაცა საოჯახო მნიშვნელობა, მაგრამ ეს ძალიან ელიტარულ საზოგადოებას ეხება და ეს ყველა არის
ისტორიულად მნიშვნელოვანი ღირებული ინფორმაცია, როდესაც თქვათ, რომელიმე ათაბაგის სახლში ვიღაცა გარდაიცვლება, ან ამ დროს ეს სხვადასხვა ქორწინებები ხდება სხვადასხვა საგვარეულოსთან, ათაბაგის ოჯახის წევრებს, ეს მთელი ჩათვალეთ, რომ ეს არის პოლიტიკური პარტიების შინაარსიება. კაპიტანზია, შეგიძლიათ გაიხსენოთ აი ბოლო დროს შესწავლილი ხელნაწერი, რომელმაც ისტორია ასეთ ისე შეცვალა. წარმოდგენა იმ კონკრეტულ ეპოქაზე. იცით, ბოლო ხანს ესე ნოვიტყვით, იმიტომ რომ აი ამ ხელნაწერებს უკვე ამ თვალსაზრისით დაახლოებით მე-19 საუკუნის ბოლოათი აი თედო ჟორდანია დიმიტრი ბაქრაძის დროიდან და მარი პროსეს დროიდან მოყოლებული აგროვებენ და სწავლობენ ეს იმთავით ისინი ძალიან დიდ მეცნიერები იყვნენ, მათ მნიშვნელობა შესანიშნავად ხედავდნენ, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ შემდეგ ივან ჯავახიშვილის, ნიკო ბერძენის სხვადასხვა აი ამათ ინტერპრეტაციები ხდება უფრო სრულყოფილი და ჩვენს დრომდე ეს გრძელდება. თორე ეს ჩვენ არა ვართ პირველი მიმსვლელები. ეს იშვიათი და ბედნიერი შემთხვევა, როდესაც სრულად უცნობი წყარო აღმოჩნდება, მაგრამ ის რაც არის უკვე იმ ზომამდე ეს ცოდნა სხვადასხვა მომიჯნავე სფეროში, როდესაც გროვდება, შენის გაცილებით მეც გიყვება, აი მთელი მეთოდოლოგია ჩვენი დარგების ეს არის, რომ ჩვენ მეტი ამოვიკითხოთ იმ ერთსა და იმ წყაროდან, რომელიც გვაქვს, იმიტომ წყარო, აი ეს არის მოცემულობა, არა გვაქვს მეტი. კეთილით. ბატონზია, კიდევ ერთხელ ურმესი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, სამწუხაროდ უცებ ამოიწურა ჩვენთვის განკუთვნილ დრო და ამით დავასრულოთ, რომ თქვენც ახსენეთ პირად საუბარში, რომ ეს არ არის მხოლოდ ხელნაწერთა ცენტრში დაცული საარქივო მასალა, რომელიც მხოლოდ მკვლევარებისთვის და მეცნიერებისთვის არის ხელმისაწვდომი. ხიბლი ამ ყველაფრის მდგომარეობს იმაში, რომ თქვენ უმნიშვნელოვანესი გამოცემები გაქვთ, რომელიც ასევე ფართო საზოგადოებისთვის და დაინტერესებული პირებისთვის არის ხელმისაწვდომი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და გილოცავთ 60 წლის იუბილეს. ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ ქალბატონი მზია სურგულაძე, კორნელი კეკელიძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის წყაროთმცოდნეობისა და დიპლომატიკის განყოფილების ხელმძღვანელი. რამდენიმე წუთში სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით, შეგახსენებთ, რომ ჯანსუღ კახიძის სახელობის მუსიკალურ კულტურულ ცენტრში პირველად გაიმართება ბავშვთა ფოლკლორული ანსამბლების ფესტივალი მრავალჟამიერი, ამასთან დაკავშირებით სტუმრები ისაუბრებენ სტუდიაში, მანამდე კი ერთად მოვისმინოთ ანსამბლ ჩოხოსნების მიერ შესრულებული საგალობელი. დროებით.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, როგორც გითხარით, ჩვენ ანსამბლ ჩოხოსნების მიერ შესრულებული საგალობელი მოვისმინეთ. განვაგრძობთ საინტერესო და მნიშვნელოვან თემაზე საუბარს. შეგახსენებთ, რომ 15-დან 24 ივნისის ჩათვლით ჟანსუღ კახიძის სახელობის მუსიკალურ-კულტურულ ცენტრში პირველად ჩატარდება ბავშვთა ფოლკლორული ანსამბლების ფესტივალი მრავალჟამიერ და ჩვენ სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ თემას. შემოგვიერთდნენ ბატონები გიორგი ბუგიანიშვილი, ანსამბლ ჩოხოსნების ხელმძღვანელი და ბატონი გიორგი ნატროშვილი, ანსამბლ გულანის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონებო. მე მიხარია, რომ პირველად მე მგონი ჩვენი ეთერის საშუალებით ხდება საჯაროდ ამ თემაზე საუბარი. მადლობა თქვენ ამისათვის. ხაზი გავუშვით, რომ პირველად ტარდება ასეთი ფესტივალი. რას ვთავაზობთ მსმენელს, ვინ იქნებიან ჩართული ამ კონცერტებში და მოკლედ ყველაფერი გვაინტერესებს, რა მოხდება 15-დან 24 ივნისის ჩათვლით კახიძის ცენტრში. პირველად დიდი მადლობა მოწვევისათვის, დღევანდელ დღისთვის დიდი მშვიდობისა მოგესალმებით. ძალიან დიდი საფუძველი ჩაეყარა ამ ფესტივალს და რაღაც სასწაული არის რა, იმიტომ რომ ის ბავშვები, რომლებიც დღე-დაღამეში რომობენ ჩვენთან ერთად. და მადლობა გმენს, ასეთი ბევრია. ბევრია და ეს კარგი ფაქტორი არის. ურმეს მადლობა მინდა გადავხადო პირადად ბატონ ვახტანგ კახიძეს ამ ფესტივალის, რომელმაც ჩაუყარა ამ ფესტივალს საფუძველი და ბავშვებისთვის ეს რაღაც ძალიან დიდი სტიმული არის. რაღაც ისეთი არის, რომ თვით რეალიზება განიცადონ ბავშვებმა ამ ფესტივალში მონაწილეობა, როდესაც მიიღებენ ამ ფესტივალში მონაწილეობას. ჩვენ ვემზადებით ყველანაირად, რაც შეგვიძლია, იმიტომ რომ ეს დარბაზი ისეთი დარბაზია, რომ ყველგან გამოდის არ არის სასწაული დარბაზია რა და რთულია სხვათა შორის პირველად წარდგეს ანსამბლი. არის ზოგი ანსამბლი, რომელიც პირველად წარსდგება ამ სცენაზე. აი ჩვენი ანსამბლი. ჩემი ანსამბლი ჩოხოსნების ანსამბლი. სხვათა შორის უმეტესი წილი ვინც გამოდის ამ ფესტივალში ვინც იღებს მონაწილეობას, პირველად წარსდგება სცენაზე. რამდენი ანსამბლი იღებს უკვე იცით ბატონო გიორგი მონაწილეობას? იღებს მეგონი 13 ანსამბლია. რაც კი ფოლკლორული ანსამბლებია მოქმედი და რაც მოღვაწეობას ეწევა კაიხანი, ისინი არიან, რომლებიც თითქმის ყველა იღებს მონაწილეობას, ვინც თბილისში არის თავმოყრილი, ჯერჯერობით ყოველ ანუ მხოლოდ თბილისში არსებული. ეს იმიტომ მოხდა ასე, რომ ჯერ პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ იმისთვის, რომ მოგვიწვიეთ და პირველი ტელევიზია ხართ, რომელიც ამას ასე ლამაზად აშუქებს და ამას ვიცი, რომ სხვა ანსამბლების ხელმძღვანელებიც აკავთ მოწვეული და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ამის გულისთვის. და ისევ და ისევ ბატონო ვახტანგ კახიძეს რომ მოგწვა იმის საშუალება, რომ ჩვენი ანსამბლებთან ერთად იმ ბიჭებთან ერთად, რომელიც მართლა ასე ლამაზად და კარგად მოღვაწეობენ ქართულ ხალხურ სიმღერაში, რომ ის სცენის მტვერით შეისუნთქონ, რომელსაც ძალიან ბევრისთვის ხელმისაწვდომი არ არის. საინტერესოა, საქართველოში ბევრი ფესტივალი არსებობს. ეს რითი იქნება გამორჩეული? პირველ რიგში დარბაზით. პირველ რიგში დარბაზით და მეორეც ერთი რომ ეს ალბათ ვფიქრობ, რომ მარტო სიმღერის ანსამბლები გამოვლენ და თითქმის ყველა ანსამბლი იქნება, რომელიც აღნიშნეთ ჩვენ თვით ბავშვთა ფოლკლორული ანსამბლები იქნება ჯერჯერობით. აი შემდეგისთვის მე ასე ვფიქრობ და ასეც არის ჩაფიქრებული, რომ მოიცავს მერე საქართველოს. ასეთი ფესტივალი ჯერად ჩატარებულა. ხო, ისე მე ვფიქრობდი გამოგიტყდებით, რომ რა მაგარი იდეაა და როგორ არა აქამდე არ მოვიდა თქო თავში ამის განხორციელება. ჩვენს მქონდა სურვილი, მაგრამ ადვილი არ არის განხორციელება. ჩვენ მქონდა ამაცინავ თქვენი ეთერითაც გავიდა ეს პოლიფონიას ვატარებთ ხოლმე, ეს ჩვენი ძალებით და ჩვენი ხელმძღვანელობით, იმიტომ რომ ტარდება კონცერტები, მაგრამ უმეტესი წილი არის ქორეოგრაფი, მე ხარ
არ მინდა რომ რაღაც ისე ქორეოგრაფებს რაღაცემა უმეტესი წილი ქორეოგრაფიული ანსამბლებია და ჩვენ ცოტა ვიჩაგრებისავით მივდივართ ის ქორეოგრაფები ის პატიეთ ხა შეიძლება ცოტა კრიტიკულიც ვიყვა და ისიც არსებობს რომ მაგალითად მშობლები რომელი მშობლები ბავშვს გამოიყვანა და იცეკვებენ თუ არა და ადგებიან და გარბიან იმიდან დარბაზიდან გარბიან და ეს ძალიან ცუდი მომენტია ეს არ იქნება ზუსტად და ამის გულთვისაც გავაკეთეთ ის რომ მაგალითად მოვისმენთ ერთმანეთის ანსამბლებს დავждებით ერთმანეთს გაუზიარებთ იმას მაგალითად მომავალს როცა გაგრძელდება შეიძლება იმ ანსამბლს სხვა ანსამბლის რეპერტუარი იმღეროს ამ ანსამბლმა როგორ დაძლევს იმის და მიხედვით ერთგვარი აი ესეთი სასიხარულო მომენტია რომ მაგალითად მოგვეცა იმის საშუალება ჩვენ ხელმძღვანელებს რომ ვიმუშაოთ რომ იმის გულით რომ მაგალითად ამ ფესტივალზე გამოვიდეთ და ამ დარბაზში ვიმღეროთ ეს სტიმულიც არის თვითონ ბავშვებისთვისაც ალბათ ხო უდიდესი პირველ რიგში ბავშვებისთვის იმიტომ რომ კიდე გავიმეორებ რომ ძალიან დიდი საფუძველი ჩაეყარა რა ამ დიდ საქმეს რა და ამ ქართულ საქმეს რა თქმა უნდა რა და ჩვენი ანსამბლის სახელით, ანსამბლურის სახელით მე მინდა ბატონ ვახტანგ კახიძეს დიდი მადლობა გადავხადო ამ სასიკეთო საქმისთვის. ბატონებო, ჩვენმა ტელემაყურებელმა იცის ალბათ რომ თქვენ მღეროდით ისეთ სახელგანთქმულ იმ დროისთვის ანსამბლში, როგორიც იყო მართვე, რომელმაც მართლაც იმ დროს შეიძლება თამამად თქვა, ხო? მსოფლიო მოიარა და სხვა დიდ ხელოვანებთან ერთად თქვენს მაშინ ბავშვებმა თქვენი წილი სიტყვა თქვით და გაიტანეთ ქვეყნის სახელი საზღვრებს გარეთ. აი ეს გამოცდილება ვთქვათ ბატონ ანზორთან ურთიერთობის რამდენად დაგეხმარათ მე მაინც მგონია რომ არ არის იული სხვა სპეციფიკა სჭირდება ბავშვებთან მუშაობას ხო თქვენ ერთგვარად არა მხოლოდ ასწავლით სიმღერას რაღაცა პედაგოგიურ აღმზრდელობითი მუშაობაც გიწევთ არა მე ბევრი საინტერესო ისტორია მომისმენია გასტროლებზე ბავშვებთან დაკავშირებით როგორი რთულია ვთქვათ მათი მოთოკვა, მათი მოვლა პატრონობა და ასე შემდეგ. აი რა არის, რა სირთულეებთან არის დაკავშირებული? ხო, აი ეს ამ საქმის კეთება, ამაზეც რომ გავაკეთოთ აქცენტი. ეს არის ძალიან დიდი გამოცდილება, ცხოვრებისეული გამოცდილება, იმიტომ რომ მთელი ბავშვობიდანვე მოყოლებული ჩვენ უყურებთ ამ საქმეს, ამ სასიკეთო საქმეს, რაც ბატონმა ანზორ ეფრომაიშვილმა გააკეთა და პირველი მერცხალი იყო ფაქტიურად ანსამბლი მართვე, რომელმაც თავისი სიტყვა თქვა ბავშვთა ერთ-ერთი კოლექტივი, რომელიც ფარგლებს გარეთ გავიდა, საქართველოს ფარგლებს გარეთ. უმრავლესობამ შემდეგ დაიწყეთ ბავშვების აღზრდა. კი, რომ გადახედო ახლა ანსამბლებს რომ გადახედო თითქმის 90% ანსამბლ მართვეში აღზრდილები არიან და თავად ჩვენ რაც მოგვეხმარა აი მეც გიორგისაც, კახაშაკიშვილსაც, კახაონაშვილსაც, მაია მიხაბერიძესაც, აი ამ ადამიანებს მე არ მინდა ვინმე გამოვჭეს რომ რაც მოგვეხმარა რომ ძალიან მაგრად გავიარეთ ჯერ ანზორ ხომაიშვილთან და ბატონ რამინ მიხაბერიძესთან და მე კონსერვატორიაში გავიარეთ ჩვენ ეს პედაგოგიკას გავდიოდით სპეციალურად რომელიც მაგალითად მე მგონი სამწუხაროდ დღეს აღარ არსებობს კონსერვატორიაში ვინც აბარებს და ვინც არის მე მგონი დღეს აღარ გადიან აი ამან ბევრი რამე გააკეთა და დიდი როლი ითამაშა ჩვენი შემდგომი განვითარებისთვის რომ ეს ანსამბლები ჩამოგვაყალიბებინა და ანსამბლები გავუკეთებინა თქვენ გულწრფელად გეტყვით მართლაც ღირსეულად უძღვებით ამ საქმეს და აი ეს ადამიანები თქვენთან ერთად ვინც ჩამოთვალეთ ეს არის უმნიშვნელოვანესი რომ ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი თვითონ მშობელიც და უკვე ბავშვიც ინტერესდება თავის თანატოლს რო ხედავს წარმატებულია რაღაცა სცენაზე ხედავს ეკრანზე ნახავს და უკვე უჩნდებათ სურვილი იმისა რომ თვითონაც დაეუფლონ ხელოვნების აი ელემენტარულად რო გადახედოს სიტუაციას საქართველოს სიტუაცია რაც ხდება და რაც ის გარემო ფაქტორები რაც კი ჩვენ ყველაზე მარტო ის არ არის რომ სხვისი ჭირი ყოფეჭირია ჩვენ კაისა ეს ჩვენივე გულის ტკივილია რაც მაგალითად გარშემო ხდება და თვითონ მშობელს რომ მოყავს ბავშვი და რო გეუბნება რომ აი ქართული ხალხური სიმღერა გვინდა რომ შევასწავლო შენც მეტად მონდომებული ხარ იმისთვის რომ ის ისეთი კაცი გაიზარდოს როგორიც გინდა რომ მაგალითად ნამდვილი ქართველი იყოს და მაგიტომ ვარ და მახსოვრის კვეთებით მუშაობ და მახსოვრის კვეთებით შეიძლება ყველა მომღერალი არ გამოვიდეს ბატონ გიორგი მაგრამ მე მგონია რომ ასეთი ადამიანები ბოროტებას არ ჩაიდნენ რა თქმა უნდა
ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ. შევახსენოთ ტელემაყურებელს, რომ 15-დან 23 ჩათვლით 23-ში არის გალა კონცერტი ჯანო ყახიძის დარბაზში და ჩვენ თურამეთში წავდგებით მაყურებლის წინაშე. წარმატებას გისურვებთ და მრავალჟამიერ ყოფილიყოს თქვენი ფესტივალი. დიდი მადლობა. ამინ. კეთილი, ჩვენი სტუმრები გახდნენ ბატონი გიორგი ბუგიანიშვილი, ანსამბლ ჩოხოსნების ხელმძღვანელი და ბატონი გიორგი გვარი დამავიწყდა. ანსამბლ გულანის ხელმძღვანელი უკაცრავად. სიუჟეტის დრო არის კაი. სიუჟეტის დრო. არა, ჩვენი გადამღები ჯგუფი თბილისის მეტეოროლოგიურ სადგურს ესტუმრა. ქეთი ვაშეკიძე უფრო ზუსტად გვეტყვის თუ როგორ ხდება ამინდის პროგნოზის დადგენა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მეტეოროლოგიურ სადგურთან, სადაც ამინდის ელემენტებზე ხდება დაკვირვება. საშუალება გვაქვს დავათვალიეროთ ეს ტერიტორია, მას პინძლობას მეტეოროლოგი ქალბატონი სვეტა ნიორაძე გაგვიწევს. მოგესალმებით ქალბატონო სვეტა, რომ გითხრათ რა ხდება ამ ტერიტორიაზე კონკრეტულად და რა მასშტაბით ხდება დაკვირვება? კი ბატონო, სიამოვნებით მოგახსენებთ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ვაშლის ჯვრის კომპლექსურ მეტეოროლოგიურ სადგურზე, სადაც არის ყველა საერთაშორისო წესებით და ნორმებით აშენებული ძალიან კარგი ხნის წინ ეს სადგური და აქ ხდება დაკვირვება ამინდის ყველა ელემენტებზე და მოვლენებზე. ანუ ჰაერის ტემპერატურა, ღამის მაქსიმალური ტემპერატურა, მინიმალური ტემპერატურა, ტემპერატურა ვადაზე ყოველ 3 საათში ხდება აქ დაკვირვება. დამკვირვებელი აქ მიუხედავად ნებისმიერი ამინდის ყოველ 3 საათში უნდა გამოვიდეს და აიღოს ანათვალი. ტემპერატურაზე, ნალეგზე, ქარის მიმართულება, სიჩქარე, უნდა შეხედოს ცას, ღრუბლიანობა, რამდენ ბალიანია. აქ განთავსებული ტექნიკა რამდენად შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს? საერთაშორისო სტანდარტებს შეესაბამება, თან როგორ არის იცით მსოფლიოში, აი ყველაზე საუკეთესო ვარიანტი, ეს რა თქმა უნდა განვითარებულ ქვეყნებში ერთდროულად რო იყოს ამ ადამიანის დაკვირვება და ავტომატურ რეჟიმში შემოსული. ჩვენთან ეხლა ცოტა დიდ ფუფუნებად ითვლება, ამიტომ ეს ხელის სადგურები სულ რამდენიმე შემოგრჩა საერთოდ ქვეყანაში. ეხლა ჩვენ უყურებთ თერმომეტრებს, რომელიც განლაგებულია ნიადაგის ზედაპირზე და ყოველ 3 საათში ამ თერმომეტრებზე მიდის ათვლა ნიადაგის ტემპერატურაზე. აქ ეს არის პლუვიოგრაფი, რომლის მეშვეობით ხდება ნალექების გაზომვა, ანუ წვიმა რომ მოდის აი აქ ჩამოდის აი ამ ხელსაწყოში და მერე ჭიქის საშუალებით იქ შეაქვთ ოთახში და რამდენი მილიმეტრი ნალექი მოვიდა გასულ 3 საათში. ანუ ეს კიდე ავტომატურად თვითმწერია ეს და წერს ნალექების რაოდენობას. ეხლა გადავინაცვლებთ ჩვენ ბუდრუგანაში. ეს ყველანაირი საერთაშორისო წესების დაცვით არის დადგმული ეს ბუდრუგანა, აუცილებლად 2 მეტრ სიმაღლეზე უნდა მოთავსდეს ჰაერის მინიმალური და მაქსიმალური ტემპერატურის თერმომეტრები, თეთრ ფრათ არის შეღებილი, რომ არ გახურდეს ძალიან ამ ზისხივებისგან და აი თერმომეტრია მინიმალური ტემპერატურის, ღამით რაც ფიქსირდება, მაქსიმალური ტემპერატურის თერმომეტრი, ანუ დღის ყველაზე მაღალ ტემპერატურას გვანახებს. ჩვენ დავათვალიერეთ სადგური, მაგრამ ამით ყველაფერი არ მთავრდება, აქედან იგზავნება კიდევ როგორც ვიცით ინფორმაციები. სად იგზავნება და თუ შეიძლება რომ დავათვალიეროთ ეს ადგილიც? კი ბატონო, ჩვენ ახლა წავალთ ჰიდრომეტეოროლოგიის დეპარტამენტში, სადაც უკვე გროვდება ეს ინფორმაცია, არა მარტო თბილისის სადგურიდან, ანუ სადაც გვაქვს ეს სადამკვირვებლო ქსელი, ყველა ქსელიდან შედის იქ ინფორმაცია, სადაც გროვდება, მერე მუშავდება და მერე უკვე სინოპტიკოსის მიერ ამ ინფორმაცია უნდა დამუშავდეს, ანუ დამუშავდეს, რა ქვია, აი ეს ფაქტიური რაზეც მოხდა დაკვირვება, როგორ შეიცვლება დროში. ახლა ჩვენ მოვედით ჰიდრომეტეოროლოგიის დეპარტამენტში, სადაც უკვე ახლა ნახავთ თქვენი თვალით როგორ ხდება ამინდის პროგნოზის შედგენა. წავიდეთ, პირველი ადგილი სად შევდივართ? ეხლა შევდივართ ტელეკომუნიკაციის სამმართველოში, სადაც ხდება შეგროვება ამ ფაქტიური ინფორმაციის მეტეოროლოგიური ქსელიდან. ხდება უწყვეტად 24 საათის განმავლობაში მემეოს მიერ დაადგენილ ვადებში ჰიდრომეტეოროლოგიურ სადამკვირვებლო პუნქტებიდან ჰიდრომეტეოროლოგიური და მეტეოროლოგიური ინფორმაციის მიღება. ასევე მათი გავრცელება, შეგროვება და გავრცელება ეროვნულ და საერთაშორისო დონეზე. ასევე ხდება მსოფლიოს წამყვანი პროგნოსტიკული ცენტრებიდან ამინდის რიცხვითი მოდელების ინფორმაციის შეგროვება, სინოპტიური ინფორმაციის შეგროვება, თანამგზავრული მეტეოროლოგიურ თანამგზავრებულიდან მიღებული ინფორმაციის შეგროვება და მათი გავრცელება. ეს რა
ახლა კი შემოვედით ამინდის მოკლევადიანი პროგნოზების განყოფილებაში, სადაც უკვე ეს შეგროვილი ინფორმაციის ვიზუალიზაცია ხდება აი ამ ოთახში 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ ჩვენი სინოპტიკოსები, მორიგეები, ამათ არისიან არც ცუდი ამინდი, არც კაი ამინდი, ნებისმიერ ამინდში უნდა იყვნენ აქ და რეალურ დროში დაკვირვება კიდევ ესა კეთდება რადარის მეშვეობით ღრუბლებში რა ხდება. ანუ ზემოკლევადიანი პროგნოზი ხდება, იმიტომ რომ შეიძლება აი მოკლე დროში, სადღაც 1 საათში, ნახევარ საათში უეცრად განვითარდეს რაიმე საშიში მოვლენის ღრუბელი, აი რაც მაგალითად მოხდა 3 წლის წინ ვერეს ხეობაში და ეს რომ არ მოხდეს, ამის პრევენციისთვის გაკეთებულია ძალიან ბევრი რამე. ამ 3 წელიწადში ვერეს ხეობაში არის დამონტაჟებული როგორც ჰიდროლოგიური, ისე მეტეოროლოგიური საგუშაგოები და სადგურები, საიდანაც ოპერატიულ რეჟიმში შემოდის ინფორმაცია. რეალურ დროში ჩვენ ვხედავთ რა ხდება თბილისის თავზე და აღმოსავლეთ საქართველოს თავში, კახეთში, როგორ განვითარდება ეს სეტყვის ღრუბელი, ძლიერი წვიმის ღრუბელი და შესაბამის ორგანოებს ვაფრთხილებთ ჩვენ თუ არის ეს გასაკეთებელი. რომელ მონიტორზე ხდება დაკვირვება თუ ყველა მონიტორის? ხო, აი აქ ეს არის რადარის მონიტორი, ან დელტას რადარის, ეს არის კიდე აეროპორტის რადარი, აეროპორტის რადართანაც გვაქვს წვდომა. აი ამ მონიტორზე ახლა არის თანამგზავრული ინფორმაცია, რომელიც ასევე შემოდის რეალურ დროში. აუცილებელია რომ შეიქმნას სინოპტიკური რუკები, სადაც განსაზღვრავთ დაბალ-მაღალ წნევის არეებს. და ამათგან იქმნება ამინდი განსაკუთრებით და ეს არის პროდუქტი, რომ შევქმნათ ჩვენ ამინდი საქართველოსთვის. ამისთვის გვჭირდება რადარული ინფორმაცია. ეს რადარი დგას დედაქალაქიდან 80 კილომეტრის დაშორებით წნორის ტერიტორიაზე და ქვია დელტას რადარი, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია ზემოკლე პროგნოზის შედგენა. ზემოკლე არის 3 საათში ან 1 საათში საქართველოს ტერიტორიაზე და განსაკუთრებით აღმოსავლეთ საქართველოში, სადაც დაიკვირება ეს ეტყვები. იქ მივცეთ ძლიერი ღრუბლების განვითარების პროცესი დავიჭიროთ და დროულად იქნეს გაფრთხილებული სოფლის მეურნეობის სამინისტრო და მთავრობა მოსალოდნელი ძლიერი ნალექისა და ძლიერი სეტყვის შესახებ. თანამედროვე ადამიანი დღეს სახლიდან არ გავა ისე რომ არ ნახოს ამინდის პროგნოზი. მართალია ზოგჯერ წინასწარი პროგნოზი ცდება, მაგრამ ყოველი ჩვენგანი მაინც დამოკიდებულია მასზე. მეტიც საკუთარ ტელეფონში ამინდის პროგნოზი პირველ გვერდზე გვაქვს. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, შემოგვერთდა ქალბატონი სვეტლანა ნიორაძე, ჰიდრომეტეოროლოგიური პროგნოზების სამმართველოს უფროსი. დიდი მადლობა ქალბატონო სვეტლანა სტუდიაში მოგბრძანებისთვის. მოგესალმებით ყველას. ჩვენ ნახეთ სიუჟეტში როგორ ადგენენ საქართველოში ამინდის პროგნოზს საკმაოდ ისე ამომწურავად. მაგრამ იქ არ მოგვისმენია როგორი ამინდი გველოდება მაგალითად დღის განმავლობაში ან ხვალ. თქვენ როგორც ვიცი, ქოლგის გარეშე მოგბრძანდით და რატო? იცით წინასწარ წვიმა გადაიღებს თუ უბრალოდ დაგავიწყდათ? დაბრჩა ძალიან დაძაბული ღამე ქონდა წუხელ მთელი ღამის განმავლობაში კომუნიკაცია მქონდა მორიგე სინოპტიკოსებთან, ჰიდროლოგთან, იმიტომ რომ ცოტა დაძაბული სიტუაცია იყო თბილისის თავზე, ვერეს ხეობაში საკმაოდ ძლიერი ნალექები მოვიდა. მადლობა ყველაფერი, კარგად დიახ, გადავრჩით, მაგრამ დონემაც მოვიმატა საკმაოდ სერიოზულად, ანუ წუხელ ღამით კი ორი მორიგე სინოპტიკოსი კი არის, მაგრამ განყოფილების უფროსიც მივიდა, ჰიდროლოგიური პროგნოზების განყოფილების უფროსიც მივიდა. და ნამდვილად რთული ღამე იყო, იმიტომ რომ ინტენსივობა საკმაოდ ძლიერი იყო, ინტენსიურიც იყო ნალექი და რაოდენობრივად ძლიერი იყო ნალექი და უფრო ქალაქის დასავლეთ ნაწილში, ანუ ელოდებოდით ამ რაოდენობის ნალექს თუ უბრალოდ მხოლოდ წვიმა იყო? არა, პროგნოზში გათვალისწინებული იყო ძლიერი წვიმაც, ეს ქარის ხან მოკლე შკვალური გაძლიერებაც, ყველაფერი რაც მოხდა ჩვენ გათვალისწინებული მქონდა, საერთოდ ამ ბოლო დღეებში ალბათ უყურებთ ღამის და საღამოს საათებში ვითარდება ეს პროცესები და უფრო აღმოსავლეთ საქართველოში, დასავლეთ საქართველოში
მშვენიერი ამინდია, უნალექო, იქ თუ იწვიმებს უმნიშვნელოდ ისიც მთიან რეგიონებში და სანაპირო რაიონებზე, კურორტებზე ხო საერთოდ არაჩვეულებრივი ამინდია და აღმოსავლეთ საქართველოში ისედაც სტატისტიკურად კლიმატურად მაისი და ივნისი ამ ზაფხულის თვეებიდან ყველაზე ნალექიანობით, დიდი ნალექიანობით ხასიათდება. თვის პროგნოზითაც ეს ივნისის თვე უნდა ყოფილიყო შედარებით ნალექიანი. ეს ნორმალურია, თქვა, აი, ხშირად გაგიგონიათ ალბათ ასეთი გამოთქმი ბოლო დროს, რომ ყველაფერი გადაჯიშდა. ამინდებიც კი აირია, ანუ რაღაცა კლიმატი, თქვა, ზაფხული, პირდაპირ ზაფხულზე გადავდივართ ზამთრიდან, აღარ არის თითქოს შუალედური პერიოდები, ხო გაგიგონიათ ასეთი აზრი. ხშირად ეგრეც ხდება, დიახ, ზამთრიდან. აი, რა იწვევს ამას, თქვა, აი, ეს კლიმატური ცვლილებები რამდენად მოქმედებს, საინტერესოა და რა უნდა ველოდოთ, ხშირად ბევრს აშინებს ხოლმე ის, რომ არის რაღაცა დაბალი ტემპერატურა და მე უცებ ცვლილება ხდება ისეთი, რომ საშინელი სიცხეა. რას უნდა ველოდოთ უახლოეს პერიოდში, თქვა, როგორი ზაფხული გვექნება, ვის უნდღებთ? ანუ ეს სეზონის პროგნოზი დგება წელიწადში ორჯერ, ზამთრის სეზონი და ზაფხულის სეზონი, გარდამავალი სეზონის პროგნოზები არ დგება. ჩვენი წარმომადგენელი გრძელვადიანი პროგნოზების განყოფილების უფროსი წელიწადში ერთხელ ხდება ევროპის რომელიმე ქვეყანაში ფორუმი, ამ სეზონის პროგნოზი განიხილება. იქ რა თქმა უნდა ჩართულები ვართ ამ პროცესში. ჩართულები ვართ და დიახ, მუდმივად ესწრება და ჩვენც შეგვაქვს ჩვენი წვლილი, ანუ მიაქვს ჩვენთან შედგენილი პროგნოზი და აი ამ პროგნოზის მიხედვით წლევანდელი ზაფხული საქართველოში მოსალოდნელია კლიმატურ ნორმაზე 1-2 გრადუსით მაღალი და ნალექებიც ნორმაზე ნაკლები, ну ზოგან შეიძლება ნორმის ფარგლებში. ანუ გაუსაძლისი არ იქნება. ნახოთ ეს უკვე მერე დაზუსტება მოკლევადიანი პროგნოზებით. ხალბატონო სვეტლანა, თქვენ სამსახურს აქვს ტელეფონის ნომერი, არაერთი. სადაც მოქალაქეები რეკავენ და სხვადასხვა კითხვებს ავენ, ძირითადად ალბათ როგორი ამინდი იქნება, მაგრამ ყოფილა დავუშვათ ისეთი კითხვა, რომ უცნაური კითხვა, ხო, ან გამაღიზიანებელი, ან არა. მაგალითად, ვინმე სიტყვებს, რატომ წვიმს ხალბატონო სვეტლანა? ხშირად ვინმეს კი არა, სერიოზულად რეკავენ, სერიოზულად რა ხდება, რატომ წვიმს, ან დაუშვათ ცხელა, რას ქვია წვიმა, არ არის ამდენი ხანი, რატომ ცხელა. კი, ძალიან ბევრი გაბრაზებული ადამიანი. თქვენთან საუბარი უნდა დაგვეწყოთ ჩხუბით, რომ რატო წვიმდა გუშინ. ესე მასშტაბურად. რა ვქნათ მე ჩხუბით, მაგრამ პრობლემაში იყო გათვალისწინებული და საერთოდ სინოპტიკოსისთვის ყოველთვის ის ამინდია კარგი, რომელიც მან კარგად გამოიცნო. არ არსებობს პრინციპში ცუდი ამინდი. მე მაგალითად ეს წვიმა ძალიან მომწონს. არ მაგიზიანებს, უბრალოდ თბილისში გუშინ ცოტა განგაში იყო. განგაში იყო, დაძაბული ღამეც იყო და ეს მუდმივი კომუნიკაცია იყო საგანგებო სიტუაციების სამსახურთან 112-თან და საკმაოდ ადეკვატური და პრევენციული ზომები მიიღეს, კი გადაიკეტა გზა, იმიტომ ყოველთვის ჯობია ამ მოსალოდნელი რისკების აცილება და პრევენციული ზომების მიღება, ვიდრე რომ მოხდეს რაღაცა საშინელება და უბედურება. ზოგადადაც საინტერესოა ხალბატონო სვეტლანა, პროგნოზების სადგურებში საქართველოში მთელი მასშტაბით, თქვა ქვეყნისა რა მდგომარეობა, რამდენად ვუწყობთ ფეხს თუ მაჯისცემას, თქვა მიყვებით თანამედროვე მოთხოვნებისა. ყველგან არის სასურველი პირობები. ეს თანამედროვე ტექნოლოგიები ძალიან გიგანტური ნაბიჯებით ვითარდება, საერთოდ მსოფლიოში ამინს გულისხმობ მე და ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ აწყობილები ვიყოთ ამ ინერგება ჩვენთან მუდმივად ეს თანამედროვე ტექნოლოგიების სხვადასხვა დონორი ქვეყნების პროექტის მიხედვით. ანუ შეძენილია უკვე ძალიან ბევრი ავტომატური ეს თანამედროვე მეტეოროლოგიური სადგურები, საიდანაც ავტომატურ რეჟიმში ყოველ ერთ საათში შემოდის ინფორმაცია და კიდევ აპირებენ ამის ყიდვას. ეს ჩვენთან ძირითადად დამონტაჟებულია ყველაზე მოწინავე ფინეთის ცნობილი ბრენდის ვაისალას სადგურები, საუკეთესო ხარისხის და ამ სადგურებზე ახლა გააჩნია სად არის განთავსებული სხვადასხვა სახის სენსორებია, ზოგი არის მთლიანად აღჭურვილი, ანუ ყველა პარამეტრზე ამინდის ელემენტზე
შემოდის ინფორმაცია, ზოგან კიდე შეზღუდული, ზოგან მაგალითად კარიერის არიზომება და ასე შემდეგ. კეთილი. ესე იგი დღის მანძილზე შენარჩუნდება ნალექიანი ამინდი და მე და რუსტანი ასეთ იმპოზანტურად რომ გამოვიყურებით, არასწორად გამოვეწყეთ დღევანდელი ამინდისთვის, მე მგონი, ხო? დღეს დიახ, წვი შენარჩუნებული იქნება, როგორც თქვი ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილში, გრილი ამინდის იქნება, ტემპერატურა სადღაც 25 გრადუსის ფარგლებში, დედაქალაქში. ხვალიდან უკვე მოიმატებს ტემპერატურა, ზეგაც დაცხება და ეხლა ცოტა ჩაწყნარდება ამინდი. 16 ივნისამდე ალბათ ამოგვასუნთქებს. კეთილი, დიდი მადლობა. მაშინ შევახსენოთ მათ, ვინც ახლა გვისმენდა და არ გასულა ჯერ სახლიდან, რომ ქოლგა არ დარჩეთ ქალბატონოს ეთნო. ნამდვილად ქოლგა არ დარჩეთ. კიდევ შევახსენოთ, რომ ჩვენი სტუმარი გახდათ ქალბატონი სვეტლანა ნიორაძე, ჰიდრომეტეოროლოგიური პროგნოზების სამმართველოს უფროსი. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ახლა მცირე ჩანახატის დროა და მალე მომდევნო სტუმრით დაგებრუნდებით. დროებით. გარდა წმენისა, სასოებისა და სიყვარულისა, რა ეხმარება ადამიანს, რომ მას კონდეს ჯანსაღი სული და ჯანსაღი სხეული. ეს არის ჩვენი ბუნება. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ტყე და გამწვანება ეს არის ჩვენი ფილტვები, ეს არის ჩვენი ჯანმრთელობა, ეს არის ჩვენი დღეგრძელობა. ყოველი ჩვენთაგანი უნდა იყოს საკუთარი ცისა, საკუთარი მიწის, სამშობლოს გამონაჟური. და თუ ადამიანი გრძნობს, რომ არის სისხლი და ხორცი თავისი ერისა, გამგრძელებელი გზისა, რომლითაც მოიდენ ჩვენი წინაპრები დღემდე, ის ადამიანი სორგზაზეა. გააჩნია თავისი არსებობის აზრი. ყოველ ერს გააჩნია თავისი იდეა. რა არის ქართული იდეა? წმინდა ილია მართალმა შესანიშნავად გამოთქვა. მამული ენა სარწმუნოება. ეს არის ჩვენი საუნჯე. გრძელდება გადაცემა, სტუდიაში სტუმართან ერთად დავბრუნდით, შემოგვიერთდა გიორგი ჭანტურია, კოალიცია განათლება ყველასათვის პროექტების კოორდინატორი. დილამშვიდობისა გიორგი. მოგესალმებით. მადლობა მოგზაურობისთვის. ჩვენ მასწავლებელთა ეროვნული ჯილდოს შესახებ უნდა ვისაუბროთ. ალბათ დიდი ნაწილისთვის ჩვენი მსმენელებისა ახლა და მაყურებლებისა ცნობილია, რაზე უნდა ვისაუბროთ, თუმცა მათთვის ვინც ნაკლებად არის გარკვეული ამ საკითხში, კარგი იქნება კიდევ ერთხელ გაგვიმარტოთ, რას მოიცავს ეს ჯილდო და საერთოდ როდის დაწესდა, მე როგორც ვიცი, არც დიდი ხანია პროექტების შარშან. და შემდეგ უკვე დეტალურად ვისაუბროთ, რას მოიცავს ეს ჯილდო. კი ბატონო, მასწავლებლის ეროვნული ჯილდო არის გლობალური კამპანიის ნაწილი. რამდენიმე წლის წინ, ზუსტად 4 წლის წინ დაწესდა ეს საერთაშორისო დონეზე და იქაც დაინახეს, ასე ვთქვათ, ტენდენცია, რომ მასწავლებლის პროფესია აღარ არის ისეთი პოპულარული და პრესტიჟული, როგორც ეს იყო.
შესაბამისად გადაწყვიტეს რომ დაეწესებინათ ესეთი საერთაშორისო ჯილდო და ჩვენ დაუკავშირდით ამ ორგანიზაციას, მოვიპოვეთ მათი აკრედიტაცია და დავაწესეთ ეს ჯილდო ეროვნულ დონეზე. Ну глобალურ დონეზე ეს ძალიან ისეთი მასშტაბური არის, გამარჯვებული ღებულობს $1 მილიონ. უხელხული ხომ არ არის ვიკითხე ჩვენთან რამდენს ღებულობს? არ არის უხელხული, ჩვენთან არის $10,000, გარდა ამისა არის კიდევ სხვადასხვა პრიზები. ნორმალურია. მილიონთან შედარებით. და გარდა ამისა, ასევე ღებულობს გამარჯვებული და კიდევ სხვა, ვისაც სურვილი აქვს მონაწილეობას გლობალურ ჯილდოზეც. შარშან დაწესდა ეს ჩვენთან საქართველოში დააწესა ეს არის საზოგადოებრივი ინიციატივა, კოალიცია განათლება ყველასათვის მიერ და ჩვენი პარტნიორი არის მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი, ჩვენი მხარდამჭერია განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო და ასევე გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდი. მათი ასე ვთქვათ დიდი წვლილი არის რომ ეს ჯილდო ხორციელდება საქართველოში. ვის შეუძლია გიორგი საინტერესოა კონკურსში მონაწილეობა? ალბათ ბევრს გაუჩენდით мотиваციას, ხო? არა მხოლოდ ფინანსური დახმარების გამო, ეს როგორც თქვით, ახალისებს ძალიან ისეთ საინტერესო ინიციატივა არის. შეუძლიათ მასწავლებლებს, სკოლის მასწავლებლებს, ნებისმიერს, მოქმედ მასწავლებელს არ აქვს მნიშვნელობა, ეს ჯილდო ეხება სასკოლო განათლებას, ზოგად განათლებას, შესაბამისად უნდა იყოს მოქმედი მასწავლებელი ავტორიზებულ ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულების. და რა ევალება? არ აქვს, ერთად ვიტყვი რომ არ აქვს მნიშვნელობა თქვა საჯარო სკოლაში ასწავლის თუ კერძო სკოლაში. სერტიფიცირებულია თუ არა? და რა ევალება, ანუ გარკვეულ პერიოდში დაახლოებით 1 თვე, თვენახევრის პერიოდში იხსნება აპლიკაციო ეტაპი გვაქვს. ეს დაწყებულია უკვე ახლა? ამჟამად აი პარასკევს უკვე გამოვლინდება საუკეთესო 10-ული, ესე ვეძახით. გვაქვს რაღაცა ეტაპები და ესეც ერთ-ერთი ეტაპი არის, საუკეთესო 10-ულის შემდეგ უკვე ლინდება 5 ფინალისტი და ფინალისტის მერე უკვე 5 ოქტომბერს გამარჯვებული ვლინდება. აი პარასკევს უკვე რაღაცა დროული არის. ანუ უნდა დარეგისტრირდნენ, როგორც მივხვდი, კონკრეტულ საიტზე. მასწავლებლები შეავსონ აპლიკაცია. და შემდგომი რა არის? შემდგომ უკვე ჟიური არის, ანუ მასწავლებლებს მხოლოდ ევალებათ, რომ აი ეს აპლიკაცია შეავსონ სრულყოფილად. და შემდგომ უკვე ყავს 18 კაციანი ჟიური, რომელიც აფასებს ამ აპლიკაციებს. ვისგან შედგება გიორგი ეს ჟიური? ძირითადად არ გაცდით ხო? ბევრ შეკითხვას გისურვებთ. არა, როგორ გეკეთებთ, პირიქით მადლობა. მეც რომ არ გამომრჩეს რაღაცეები, ჟიური არის 18 ადამიანისგან შედგება, ძირითადად არიან განათლების ექსპერტები და სპეციალისტები, ასევე არიან მედიის წარმომადგენლები, მაგალითად საზოგადოებრივი მაუწყებელი არის ჩვენი ერთ-ერთი მხარდამჭერი საინფორმაციო და ნინო ზაუტაშვილი არის ერთ-ერთი, ვთქვათ, ჟიურის წევრი. მედიის წარმომადგენლები და სხვა ვთქვათ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, ასევე საჯარო სექტორის წარმომადგენლები და ასე შემდეგ. თუმცა ისეთი შევეცადეთ რომ ყველა ასე ვთქვათ სფეროდან მოგვეცვა ეს, თუმცა თემატური ყოფილიყო ბუნებრივია. რითი ფასდება გიორგი ესა თუ ის გამარჯვებული? აი საინტერესოა, რას უნდა აკმაყოფილებდეს, რა მოთხოვნებს ასე ვთქვათ უყენებთ? კი ბატონო, ყველაზე საინტერესო ალბათ ეს არის. ჩვენ გვაქვს 5 კრიტერიუმი, შევეცადეთ რომ ახალი ასე ვთქვათ ველოსიპედი არ გამოგვეგონებინა და დავეყრდნეთ ამ გლობალური ჯილდოს კრიტერიუმებს. მთავარი კრიტერიუმი რაც არის რომ სწავლის შედეგების დინამიკა, ანუ აუმჯობესებდეს მოსწავლეების სწავლის შედეგებს. პირველად ვთქვათ დანიშნულება რაც მასწავლებლის არის. მთავარი კრიტერიუმი ეს არის, თუმცა ჩვენ ასევე უყურებთ თვითონ რამდენად საზოგადოდ აქტიური არის მასწავლებელი. რაში უნდა გამოიხატებოდეს ეს? ბევრ რაიმეში შეიძლება გამოიხატებოდეს. მაგალითად ჩვენ აი თუ ავიღებთ შარშადელ გამარჯვებულს ლადო აფხაზავა, სხვათა შორის დღეს არის ბავშვთა შრომის წინააღმდეგ საერთაშორისო დღე. ბავშვთა შრომის წინააღმდეგ ბრძოლასთან საერთაშორისო დღე და თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ ამ ლადო აფხაზავას მიმართვას. სერიოზული პრობლემა არის გურიაში და ასევე არ მხოლოდ გურიაში, რომ ჩვენი მოსწავლეები გადადიან თურქეთში მაგალითად სამუშაოდ და 12 საათის განმავლობაში ძალიან მძიმე პირობებში მუშაობენ და ამის წინააღმდეგ მაგალითად ლადო იბრძვის და ბევრ კიდევ საინტერესო სამუშაოა, გარემოს დაცვა, ბევრი საკითხი შეიძლება. ანუ საზოგადოებრივადაც აქტიური დიახ, ანუ თუ ვთქვათ მასწავლებელი მხოლოდ საკლასო ოთახში შედის, ვთქვათ, კარგად ასწავლის და შემდეგ კლასიდან გამოდის და
ეს გარდა ამისა აუცილებელი არის რომ საზოგადოებაც აქტიური იყოს პროფესიულ განვითარებაზე ზრუნავდეს ზოგადად პროფესიის განვითარებაზე მოწოდებით მასწავლებლებს უეძებთ მოკლედ კი ნამდვილად მოწოდებით ინოვაციურ მეთოდებს იყენებდეს მიდგომებს იყენებდეს და ასე შემდეგ სულ 5 კრიტერიუმი გვაქვს გასაგები აი საინტერესო რამე თქვით წეღან ჩავეჭიდე ასე ვთქვათ გარდა აი ამ შიდა კონკურსისა აღნიშნეთ რომ საერთაშორისო მასშტაბითაც არც ისე დიდი ხანია რაც დაფასდა, თუმცა საკმაოდ წარმატებულად ხორციელდება ეს როგორ თქვია ამას პროექტი ერთგვარი ხო? და მილიონი არისო ჯილდო და თანაც შეუძლიათ მონაწილეობა ჩვენგანაც ხო? აი ეს როგორ ხდება საინტერესოა იქ რა მოთხოვნებია რომ თქვათ ჩვენი ქართველი მასწავლებელი ჩაერთოს აი საერთაშორისო კონკურსში. ჩვენი გამარჯვებული ავტომატურად ხდება იქ, ხო? კი ბატონო, კი, ჩვენი გამარჯვებული ავტომატურად ხდება, თუმცა ეს არის გლობალური ჯილდო შესაბამისად კონკურენციაც კი, დიდი არის თუ არ უცდები, შარშან იყო 30000 განაცხადი იქ მიღებული. და დაახლოებით ანალოგიური პროცედურა არის სხვათა შორის 9 ივნის გაიხსნა იქ სააპლიკაციო პერიოდი სექტემბრამდე არის ღია და შეუძლიათ ისე აი ონლაინ აპლიკაცია არის უნდა შეიტანონ მასწავლებელმა ეს აპლიკაცია ინგლისურ ენაზე ხდება აპლიკაციის შეტანა და შემდეგ უკვე ჟიური უფრო ფართო არის დაახლოებით 50 ადამიანისგან შედგება ეტაპებიც უფრო ვრცელი არის და თუმცა ამ გამარჯვებასთან ახლავს ისიც რომ აუცილებელია რომ მასწავლებელი დარჩეს პროფესიაში 5 წლის განმავლობაში კიდევ ანუ რომ გაიმარჯვოს შენ ეს პასუხისგებლობა ანუ მილიონით სადმე არ წახვიდე ხო საინტერესოა როდესაც მასწავლებლის შეფასება ხდება რამდენად გათვალისწინებულია ამ მასწავლებლის მოსწავლეთა აზრი მოსწავლეთ კითხულობთ ხოლმე, აი მოსწავლეებს ეკითხებით, რომ აი როგორია შენი მასწავლებელი? იცით როგორ არის, თქვათ, ამ აპლიკაციასთან ერთვის რეკომენდაციები. რეკომენდატორები ხო, ანუ რეკომენდატორი მთავარია რომ იცნობდეს მასწავლებლის პრაქტიკას. შესაბამისად, შესაძლოა იყოს მოსწავლე, ნუ არ უნდა იყოს დაწყებით საფეხურზე, რა თქმა უნდა, ძალიან პატარაც არ უნდა. კოლეგები ალბათ? კოლეგები შესაძლოა ადმინისტრაცია იყოს. თუმცა ერთ-ერთი ეტაპი ჩვენ გვაქვს ადგილზე ვიზიტები, როცა ვთქვათ მივდივართ ადგილზე და ხვდებით იმ სკოლის წარმომადგენლებს, მათ შორის მოსწავლეებსაც შარშანაც გქონდა ეს პრაქტიკა და შევხვდით და ვესაუბრეთ მოსწავლეებს და მათი უკავშირი ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ პროცესში. გიორგი, აღარ გრჩება ბევრი დრო და აუცილებლად მინდა გკითხოთ თქვენი კოალიციის შესახებაც, განათლება ყველასათვის, რომლის პროექტის კოორდინატორიც თქვენ ბრძანდებით. ეს გასაგებია რომ ბუნებრივია თქვენ კოალიციასთან არის კავშირში, რაზეც ახლოს საუბრობდით და კიდევ რა მნიშვნელოვან საინტერესო პროექტებს ახორციელებთ, რადგან თქვენი ერთგვარი დევიზია რომ მომავალი ასევე არის განათლებაში, ხო? და ამ კუთხით ჩვენ დასაუბედროდ უნდა ვთქვათ რომ საკმაოდ მყიფე პროცესში ვართ. ჯერჯერობით იმედია და ბევრი რამ არის ამ კუთხით გასაკეთებელი. აი რა სიტყვით ამ კოალიციის შესახებ. კი ბატონო, სწორედ ნათქვამი იყო, დიახ, ჯერჯერობით, მაგრამ დღეს რეალობა თავია რომ რაღაც ნაბიჯები იდგმება. დიახ. ერთ აი ჯილდოზე უბრალოდ ძალიან მოკლედ დავამატებ რომ პარასკევს 15 ივნის 17 საათზე გახდება ცნობილი ეს საუკეთესო ათეული და ყველას ვურჩევ რომ ესე ინტერესით უყურეს ჩვენ სოციალური ქსელის გვერდს. რაც შეეხება კოალიციას კოალიცია არის გაერთიანება არის არასამთავრობო ორგანიზაციების 15 ორგანიზაციისგან შედგება ჩვენ მუშაობთ ზოგად განათლებაზე ანუ სასკოლო განათლებაზე და ჩვენი ძირითადი მიმართულება არის ხარისხი და ხარისხი. ანუ განათლებაზე. სამი ძირითადი მიმართულება გაქვთ. და ეს არის ხარისხი. და საინტერესოა ბოდიში გაწყვეტინებთ, ახალგაზრდები არიან, აი როგორ თქვენსავით ახალგაზრდები არიან ამ კოალიციაში? არიან არასამთავრობო ორგანიზაციები, ანუ ორგანიზაციები არიან ჩვენი წევრები. და ხო, ორგანიზაციებს აქვს თქვა ყველას თავისი მიმართულება აქვს და მათ შორის ახალგაზრდული მიმართულება. იმიტომ ვკითხულობ, რომ თუ ესეთ კოალიციებში ბევრი ახალგაზრდა იქნება გაერთიანებული, გიორგის პროტესტიც რომ ცუდად ვარ განათლებაში, ესე იგი რაღაც გარკვეულწილად აძლეულია. პროტესტი აბსოლუტურად ლეგიტიმური არის. აბსოლუტურად ლეგიტიმურია. ჩვენ ვიცით რომ სასკოლო განათლება და ზოგადად განათლება
ასე თუ ისე არის ხელმისაწვდომი, თუმცა თუ ვიტყვით ხარისხზე, ხარისხიან განათლება არ არის ხელმისაწვდომი, ხარისხი არის ძალიან სერიოზული გამოწვევა. ბევრი მიმართულება გვაქვს, რა მიმართულებებითაც მუშაობთ, მათ შორის საგნობრივი ასოციაციების მხარდაჭერა, მშობელთა პედაგოგიზაცია, მშობლების მხარდაჭერა, რომ განათლების სისტემაში უფრო ჩართულები იყვნენ. თუმცა დღესდღეობით ჩვენთვის ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი და ის აი პოლიტიკის დონეზე რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, ეს არის რომ გაიზარდოს განათლების დაფინანსება. ამ განათლების დაფინანსების ამ პირობებში ძალიან რთული არის რომ რაიმე მნიშვნელოვანი ცვლილებები, მნიშვნელოვანი რეფორმები უნდა გაკეთდეს და აი გიორგიმ როგორც თქვა, გვაქვს სერიოზული პრობლემები, რისთვისაც არის ძალიან ისეთი სერიოზული რეფორმები, კარდინალური ესეთი რეფორმები გასატარებელი, რისთვისაც ეს დაფინანსება არ არის საკმარისი. კეთილი და დავასრულოთ ასე პოზიტიურად და იმედიანად ჩვენი დღევანდელი გადაცემა, რომ მომავალი მართლაც და ჭეშმარიტად არის განათლებაში და უმნიშვნელოვანესია. ხანო ვიმღერებთ, არ თუნდა ვიმღეროთ. და უმნიშვნელოვანესია მართლაც აი რაღაცა ფინანსური შესაძლებლობები იქნეს მიმართული სწორედ აქეთკენ, რადგან ეს პირდაპირ არის დამოკიდებული ჩვენი ქვეყნის სიმტკიცეზე, კეთილდღეობაზე და ნათელ მომავალზე. სადაგზელო ხო არ გამომდინარე. ეთესაც ვერ ჩამოვაყალიბებთ. კეთილი დავშვიდობოთ გიორგის და შევახსენოთ მაყურებელს, კოალიცია განათლება ყველასათვის პროექტების კოორდინატორი იყო პირდაპირ ეთერში გიორგი ჭანტურია, მასწავლებელთა ეროვნული ჯილდოს შესახებ ჰქონდა საუბარი, რომელიც როგორც გიორგი ბრძანა უკვე პარასკევს გახდება ცნობილი საუკეთესო ათეულის ვინაობა. და განთიადით დასრულდა ასეთი 12 ივნისის წვიმიანი დილა, როგორც ქალბატონმა სვეტლანამ გითხრა, ხვალიდან მზიან დღეებს უნდა ველოდოთ, ასე რომ გაიღიმეთ. ხვალამდე გემშვიდობებით.